ასეთი ტიპის ფორუმები, ასეთი ტიპის დიალოგის შესაძლებლობები, სადაც ჩვენ ჩვენი მხრიდან გვეძლევა შესაძლებობა, რომ წარუდგინოთ იტალიურ კომპანიებს ინფორმაცია ჩვენი გეგმების, განვითარების გეგმების შესახებ, მეორეს მხრივ ხელი შეუწყოთ ქართულ და იტალიურ კომპანიებს და მათ თანამშრომლობას არის ძალიან მნიშვნელოვანი. იტალიური კომპანიების მხრიდან გვაქვს რამდენიმე ინვესტიცია, როგორც მაგალითად ფერერო, რომელმაც ძალიან წარმატებით იმუშავა. ეს არის სხვადასხვა სექტორები, როგორც სოფლის მეურნეობის ნაწილში, ასევე წარმოების ნაწილში. პროგრამა მოცულობითია, ბევრი პრეზენტაციებია დაგეგმილი, როგორც სამთავრობო, ასევე კერძო სექტორის წარმომადგენლებიდან და 500-მდე B2B შეხვედრაა ჩანიშნული ფორუმის მერე და ვფიქრობთ, რომ კარგი შესაძლებლობაა ძალიან, იმიტომ რომ ორივე მხრიდან არის მაღალი ინტერესი.